თუ ოდესმე ბათუმის ქუჩებში სეირნობისას შეგიმჩნევიათ, როგორ აჩერებს ძაღლი ზებრა გადასასვლელთან მანქანებს და ბავშვებს გზაზე უსაფრთხოდ გადასვლაში ეხმარება, უნდა იცოდეთ, რომ ეს კუპატაა. კუპატას ისტორია 5 წლის წინ სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული კადრებით გახდა ცნობილი და მალევე მთელი მსოფლიოს ყურადღება მიიპყრო. ეს არის ამბავი 4 ფეხა გმირზე, რომელმაც ადამიანებს ყველაზე მთავარი გაკვეთილი, მზრუნველობა და ერთგულება შეახსენა. კუპატაზე მუშაობა ორმაგაცა სიამოვნოა, რადგან როგორც ვიცით, რეალურად არსებობდა კუპატა, ძაღლი, რომელიც სიკეთით სავსე იყო და დღემდე მასზე არის ლეგენდაა უკვე რა ჩვენთვის და ამიტომ გახდათ ორმაგი სიამოვნება კუპატას ილუსტრაციად გარდაქმნა. კადრების გავრცელებიდან მალევე კუპატას მისთვის განკუთვნილი პატარა სახლიც დაუდგეს და ვარსკვლავიც გაუხსნეს. მოგვიანებით მას ელენთის სიმსივნე დაუდგინდა და რამდენიმე თვეში 2023 წელს სახლიდან გარეთ მიმავალი სადარბაზოში გარდაიცვალა. ცნობილი 4 ფეხა გმირის ამბავი აქ არ დასრულებულა. ზებრა გადასასვლელზე დატოვებული ნაკვალევისა და კედელზე დახატული სტენსილის გარდა მასზე ანიმაციად შეიქმნა. სახელად სიყვარულმა გაჩერება არ იცის. ამის შემდეგ იწყება კუპატას უკვდავება. კუპატაზე იწერება წიგნი. კეთილმა ისტორიამ ახლა უკვე ბათუმის ქუჩებიდან წიგნის ფურცლებზეც გადაინაცვლა. ყველა ჩვეულებრივი ძაღლი არაჩვეულებრივია. ყველა არაჩვეულებრივი ძაღლი ჩვეულებრივი. სწორედ ასე იწყება გიორგი კეკელიძის წიგნის აღწერა. როგორც ყველა წიგნში ვცდილობ ილუსტრაცია იქმნებოდეს ისე, რომ კონდეს კეთილი გარემო და თვითონაც ტიპაჟი იყოს კეთილი. ამიტომ კუპატას ის არ დაჭირდა, რადგან თვითონ სიკეთეა კუპატა და შესაბამისად პერსონაჟი მთავარი მოცემულობა ჩემი იყო, რომ გადმოსულიყო როგორიც იყო სიკეთე. მზრუნველ 4 ფეხას ილუსტრაციებზე მუშაობა სალომესთვის სასიამოვნოც იყო და სევდიანიც. მხატვარისთვის ამ პროცესში მთავარი სირთულე იმაზე ფიქრი აღმოჩნდა, რომ ილუსტრაციებზე მუშაობა კუპატას სიკვდილის შემდეგ მოუწია. მისი ისტორია ერთგულების, პასუხისგებლობისა და ადამიანისა და ცხოველის თბილი თანაცხოვრების სიმბოლოდ რჩება.